მოგესალმებით მთავარი კადრი და ცოტა დიდი ხანია უკვე ვიდეო არ დამიდია. მოკლედ უკვე 29 გამომწერი მყავდა 30 გამომწერი, სამწუხაროდ ერთი გამომწერი რატომღაც აღარ იყო ჩემი გამომწერი და ხო რა მოკლედ თუ ანისთან ვიდეოს არ ვიღებ, ნახევრად არის ჩემი უბრალოდ და ნახევრად ანისი. ნუ ანი როცა მილეკავს ხოლმე, ანუ რა გული გამისკდა. ნახევრად მე არ ვეუბნები რომ გადაიღოს ვიდეო ჩემთან ერთად, ნახევრად ის არ მეუბნება და მოკლედ ასე ორივეს ბრალი არა და გვავიწყდება სულ ვიდეოს გადაღება და YouTube-ი რომ აქ ეგეც. ამის გამო მოკლედ თუ გამილეკავს ანი ოდისმე ორი წლის მე არა ორი წუთის წინ მე არა ორი-სამი საათის წინ ველაპარაკა ვიდეო გადავიღე მე არა კაცო ჯერ არა და განიდი არ მქონდა მაგის გამო არ დავთანხმდი რა ვაიმე ხო და ხალხო მერე დაგირეკავო ხო და რამდენი მერე გავიდა ანუ მან რამდენი ვიდეო გავიდა რამდენი ხანი გავიდა რამდენი მერე გავიდა და რამდენი წლები და მოკლედ რა. მაგრამ დავდებ აუცილებლად მაგ ვიდეოსაც და მოკლედ ეხლა დავიწყოთ. პირველ რიგში გამოიწერა დარხი და ეს ვიდეო ეხლა რისთვის უნდა დართო. მოკლედ, რაც ჩემს არხზე მაქვს გადახედული, ვიდეოებს დიდად არა აქვს აქტივი. მოკლედ, ნუ აქ ვიდეოებს აქტივ სადაც ვთამაშობ თამაშს. ოდნავ ჰორორზე და მოკლედ არ ვიცი გადავიღო თუ არა ოდნავ ჰორორი თამაშებიც. ამას ცოტა აქტივი თუ ექნება, არ ვიცი, მაგრამ მოკლედ რა და ტვინი მაქვს ახტაზე. Ya bu adam konuşacak mı? თუ გინდათ ბარბარესთან ვიდეოების გადაღება, კომენტარებში დამიწერეთ ამე გული, ანუ მნიშვნელობა არ აქვს, თან იყოს გული. და ვისაც უნდა ანისთან, მაშინ დაწერეთ მე და ვისაც გინდათ მარტო მე, მაშინ დაწერე შენ და მოკლედ ვისაც გინდათ სამივე ერთად, სამი დაწერეთ. Tamam, hazır olunca dönerim. მე ამითი მივხვდი რომ თქვენ გინდათ მოკლედ რას ვთქვი ისინი რა, იმ ყველაფრის გაკეთება და ძალიან მიჭირს და ეხა გავაფრო. მოკლედ, ხო და რას ვიტყვი, მიდი ახლა ამ ვიდეოს დავდებ ხარ ხალხო. იმენა ვიდეოების გადასაღებ აპლიკაციაში, სახელს არ ვიტყვი ჯერ. მაგრამ ცოტა ხანში ვიტყვი რა, ნუ ვინცაც დანახული გაქვთ, ალბათ გეცოდინებათ ჩემ ვიდეოებში ერთ-ერთში. ხო და მოკლედ ამ აპლიკაციაში იმდენი ვიდეო მაქვს დასადები, ხალხო, იმდენი რომ ტელეფონი მაქვს სავსე, ხო და აქ რო 1000-ში შემოვედი, ეხლა ტვინს გავასხმევინებ. ვაიმე. ხო და გავაგრძელოთ. მოკლედ ვინც არ იცის, ძალიან ხშირად ჩემს ზოგიერთ ვიდეოზე არის 9 ლაიკი. ხშირად რა, ანუ ხშირად არა, უფრო ხშირად არა, მაგრამ ხშირად აქ სამი ლაიკი, მაგრამ აი თუ მაქვს იმ ვიდეოზე გამართლება, მაშინ მაქვს 9 ლაიკი, ხალხო, 9 ლაიქს ვერ გავცდით ჯერ. ლაიქებს რო გადახედო, რამდენი ნახვა მაქვს ხალხო, იცით, ტრილიონი ნახვები მაქვს და Söyle ev sahibine 3 katı fiyat ver. ეგ კი კაია, მაგრამ გამომწერები 29 მყავ და საერთოდ მთლიანობაში აქტივში რომ იმას ვქნათ, ანუ ნახვები კარგად გვაქვს. მაგრამ არ გვაქვს ლაიქები კარგად, იმიტომ რომ მთლიანობაში 42 თუ რაღაცა ლაიქი გვაქვს. და ეგ მე არ მომწონს, ამიტომაც ვიდეოს ბოლოს ვნახავთ რამდენი ლაიქები გვაქვს და გადავწყვეტთ რა გავაკეთოთ. ეხლა კიდე ვაიმე, ეხლა კიდე რაღაცას გეტყვით, მოგიყვებით რაღაცებს გავაკეთებ, მაგრამ ჯერ სანამ მოგიყვებით, მოკლედ რატომღაც ამ ბოლო დროს მაკდება გამომწერები, რადგან წეღან გამახსენდა, აი ორი წამის წინ დაახლოებით გამახსენდა, რომ მყავდა 34 გამომწერი და რატომღაც გამიხდა 20, ანუ 29. რატომ შვებით მასე არ ვიცი, მაგრამ ალბათ რაღაცა არ მოგწონთ. და ხო, არც მიწერთ რა გამოვასწორო და დამიწერთ და აუცილებლად გამოვასწორებ. ჩემ აზრით იქნება ხმის პრობლემა უეჭველი და 1000%-ით არის ხმის პრობლემა. მაგრამ ხალხო, ნუ თუ არის მით უმეტეს ხმის პრობლემა, არ მეყურებოდა ახლა 29 გამომწერი. ნუ ოდნავ მაინც რაღაც თუ გესმით, ეგ კაია. აუცილებლად გამოვასწორებ ამ ყველაფერს. აზრებში სიჩუმეში გადავიღო ვიდეო და ასევე რაღაცეებიც. მოდი ახლა. წამოვიდეთ, მოვიწყებთ პატარა ჩელენჯს ასევე. აქ მე მინდა ჩემ მეგობრებს და ჩემ თავსაც მოვუწყო ჩელენჯები და მოდით დავიწყოთ, მას მინდა გითხრათ. მოკლედ, მინდა თქვენ ესეთი, ნუ არ არის ჩელენჯი, მანამ მაინც გეტყვით რა. მოკლედ მინდა რომ იმას ვქნათ, ვინ თუ ვისაც უყვარს ანი, კომენტარებში დამიწეროს ანი, ანუ და ვისაც უყვარს ბარბარე, კომენტარებში დაწეროს ბარბარე. ხო, ნუ აქ მე არ ვარ. ეს თქვენთვის არის შექმნილი. და ვისაც უყვარს ნატალი, დაწეროს ნატალი. ნუ არა, მგონია ნატალი, ვინც გიყვარდეთ, იმიტომ რომ Hello? ანუ ძალიან ცოტა ჯერ იყო ჩვენთან ვიდეოში და შეიძლება აღარ გამოჩნდეს არასდროს. არ უნდა და იმიტომ. არც ვიდეოების გადაღება უყვარს, მოკლედ ძალიან რაღაც ისინი ბავშვია რა, აი ძალიან ცუდი ხასიათების ბავშვია. ნუ რო გაიზრდება რა იქნება, არ ვიცი, მაგრამ ოკეი. მოკლედ, ახლა ანი არის ძალიან მხიარული და საყაბარელი. ბარბარე კიდე მინდა ბოინა გადავაახალხვნო. ანუ ეხა რაღაცა ჩიქნა, რაღაცა ჩაესპერა ხალხო, ცალკე რო გახვიდე, გაგლიჯავს, მაგრამ ხალხო, აი ანი. აი ანი, ხალხო, ანისთან ფრთეხილად ხალხო, თორე შეიძლება ერთი თვალი, ანუ ერთი შეხედვით გაგანადგუროს ხალხო, ანუ რაღაცა კიუტი ჩანს, მაგრამ არა. ეხლა დავიწყებ ხარხარს. ღრივით. მოკლედ. Bulamadık yok. Yok, yok. აი ძალიან ანუ ერთადერთი ვისაც ვიცნობ რომ აი გაგლიჯე შეიძლება თვალის შეხედვით გაგგლიჯოს ეს არის ანი. ანუ თუ არის ვინმე ეს არის ანი, იმიტომ რომ ანუ ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ უცებ ვარდისფერიდან შეიძლება გახდეს ბოინა გალავა. მერე დავიწყოთ იქიდან რომ შეიძლება რაღაცა პატარა მიაუ ფიგნიათი გახდეს დრაკონი, ანუ ხალხო რები ემართება ანის, ანუ ოკეი რა, ეს დახასიათებები გვეყო და ეხა მოკლედ ანს მინდა მოვუტყო ჩემ მეგობრებს ჩელენჯი. აი მე, აი ძაღლი ახსენიო და მერე მიესალმე გოგნი. მიესალმე. Koymak istediğin şeyi buradayız Erin. რაღაც გაეთრია ეს ბომჟი რა. Bak yapamıyorum. აუ. Bir kere son bir kere göstersen. ახლა ვლაპარაკობდი თქვენს ხასიათებზე, გოგნონა. Hadi eyvallah. აუ ბარბარე. ნუ მეორე წრეზე დავტრიალდი იმენა რა. მიესალმე ხალხს. Konuşalım. Beyefendi kimlik alabilir miyim? გამარჯობა ხალხო. ეხლა ვლაპარაკობდი თქვენს ხასიათებზე შენი, ანისი და მოკლედ ნატალის ხასიաթებზე და Kapıdan çıkmak istiyor. Ben götüreyim seni istedim. ძაღლი ახსენეო და დამირეკე ეგრევე. Gerek yok sağ ol. მოკლედ Her şey yoluna girecek. ახლა დაგემშვიდობებით და ბაი. გოგონ.